ენერგოეფექტურობა და უსაფრთხოება თანამედროვე სამშენებლო ინდუსტრიაში გადამწყვეტ მნიშვნელობას ატარებს. სწორედ ამ მოთხოვნებს პასუხობს საიზოლაციო მასალების ბრენდი კაფლექსი. კაფლექსის ტექნიკური იზოლაცია გამოიყენება გაგრილებისა და კონდენსირების სისტემაში მილებისა და არხების, ასევე გათბობისა და სანტექნიკის სისტემებში ცხელი და ცივი წყლის მილების შესაფუთად. ტექნიკური იზოლაციის გამოყენებით ზოგავთ ენერგიას, რაც იმას ნიშნავს, რომ მინიმუმამდეა დაყვანილი თერმული დანაკარგი ცხელ, ხოლო სითბოს შეღწევა ცივ სისტემებში. შედეგად გათბობა და გაგრილება მუშაობს მეტად ეფექტიანად. ასევე მისი დახმარებით იღებთ ხმის მაქსიმალურ იზოლაციას ხანგრძლივი ვადით. კაფლექსის ტექნიკური იზოლაცია იცავს მილებს კოროზიისგან, რომელიც გამოწვეულია კონდენსაციით. მისი უპირატესობებია: ხანგრძლივმედეგობა. ტექნიკური იზოლაცია არ კარგავს თავის თვისებებს დროთა განმავლობაში. მდგრადია ამინდის, ქიმიური ზემოქმედებისა და ტემპერატურული ცვლილებების მიმართ. ეკოლოგია და უსაფრთხოება. მასალის გამოყენება დასაშვებია ნებისმიერ გარემოში, მათ შორის საავადმყოფოებსა და სკოლებშიც. აღსანიშნავია, რომ იზოლაციის სტრუქტურა გობის წარმოქმნას გამორიცხავს, რაც ქმნის ჯანსაღ და სუფთა გარემოს. და ბოლოს, მასალის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა მონტაჟის სიმარტივეა. ხელმისაწვდომია თვითწებოვადი ფორმით, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი გამოყენება შესაძლებელია დამოუკიდებლად, სპეციალისტის დახმარების გარეშე. კაფლექსის არჩევით თქვენი შენობა გახდება ენერგოეფექტური, ეკოლოგიურად უსაფრთხო და რაც მთავარია, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი.